ანუ როგორი რაღაც არის იცი ყველა სოფლელს უნდა იყოს ქალაქელი იმიტომ რომ სირცხვილია იყოს სოფლელი მე მესმის რომ სოფლებში არ არის განვითარება ანუ მე მესმის რომ არ აქვს კაფე რესტორნები რაღაცა ცოტა ისეთი ცივილიზაცია და შეიძლება იმიტომ უნდათ ყველას იყვნენ ქალაქელები მაგრამ მე მაგალითად არჩევანზე რო დადგეს ჩემი პირადი აზრი არის ესეთი რომ გლეხ ადამიანს ავირჩევდი რომ იყოს ჩემი მეუღლე თუნდაც ჩემი მეგობარი ბიჭი შენი ნათესავი ამ ლაივს რომ უყურებდეს არ გაგიწყდება იკაიკა ჩემ პირად ცხოვრებებზე საერთოდ არ ვსაუბრობ რაც შეეხება ნათესავები არ მგონია ჩემი ვინმე ნათესავები უყურებდნენ და თუ უყურებდნენ ძალიან ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნება ალბათ და რატომ უნდა შემრცხვე სამარცხვინოს რამეს ვაკეთებ აი რას ვაკეთებ სამარცხვინოს შეიძლება ვაკეთებ და ვერ ხვდები შეგიძლიათ ამ დადასტურებულად მითხრა კი გიორგი ეგ ასეა შენ გუშინ ჩანდი ევროპაში შენი ევროპელი დედა ლალალა დავით ხუბლავა მე მესმის შენი აგრესია დიდი მადლობა რომ შემაგინე იმიტომ რომ ეგეთმა დედამ გაგზარდა ალბათ მეძაობით ნაშოვნი ფულებით დადექი კაცად მე არ მინდა ყველა მეგრელს შეურაცხყოფა მივაყენო მაგრამ უმეტეს შემთხვევაში თქვენი გვარებით საერთოდ მეგრელების მე არ ვამბობ იმერელ მეგრელებზე და აბაშელ მეგრელებზე და აი ზუგდიდის დაწყებული იქით ვინც ხართ წალენჯიხიდან ხო აი საშინელი ლად გაზრდილები და ჩამოყალიბებულები ხართ თუნდაც მენტალიტეტით და მერე პრეტენზიები გაქვთ რატო არ უყარხართ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებს მე შეურაცხყოფა არ მოგაყენე მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი და ჩემი აზრის გამოთქმის უფლება მაქვს და შენ შემოიჭერი ჩემ პირად სივრცეში ჩემ ლაივში და მლანძღავ მე მესმის შენი ტკივილი უბრალოდ გული დაგეწვა იმიტომ რომ ეგეთმა დედამ გაგზარდა ალბათ ან ფულით ვარჯიშობდა თურქეთში ახლო ქვეყნებში ან ვიღაცის მითვისებულ ბინებს ყიდიდა და ისე გზრდიდა ვიღაცა საცოდავის ხალხის მესმის შენი აგრესია და მიღებულია ასე რომ ახლა გინდა დედა შემაგინე ძალიან დიდი სიამოვნებით გაგიშვებდი დედა ჩემთან ის ადგილები ძალიან ბევრი აქვს რა კიდე მაგრამ უბრალოდ არა კაცი ხარ მეტი არაფერი მე კაცებს ვერ ვეძახე შენაირ მამაკაცებს ტრანსები მირჩევნია დამიჯერე რა ისინი თავისთვის მაინც იღებენ სიამოვნებას და შენ ეგეც არ გაგაჩნია ნუ რა მნიშვნელობა მეგრელი ხარ თუ აზერბაიჯანელი ხარ თუ კახელი ხარ კაცი არა ხარ მე მაგალითად შენაირ კაცს არ ვეძახი კაცმა რომელიც არის ისეთი ადამიანის დაფასება სიტყვებს არ ვამბობ ხო შენთვის არ ვზივარ არაფერს გიშავებ ჩემთვის ვსაუბრობ რაღაც დრო გამყავს და შემოდიხარ და მლანძღავ ეს ნორმალურია აი ნებისმიერი ნორმალური მსმენელი ახლა მაყურებელი მიხვდება რომ შენ არ ხარ კაცი მე სპეციალურად არ მიგბლოკავ იმიტომ მაინტერესებს შენი სიტყვების მასალის დაზროვნების დონე რამხელა ხარ მაგით რა გინდა თქვა რომ შენ რო ევროპაში ხარ და რო ბლატაობ აი ზუსტად ეგ არის შენი პრობლემა რომ შენნაირებს გონია რომ მე ბლატაობ მე არ ბლატაობ მე ვარ ჩვეულებრივი ადამიანი უბრალოდ შენ ხარ ეგეთ ცხოვრებას მიჩვეული რომ ვიღაცას თავებს ამეტებ ძევიდან მაგარი ბიჭები ხართ
0 იცი რას ნიშნავს? აი, რა ვიცი. მე ხა ნორმალურად დავიჯდები კიდევ ამბობ თუ სულ გავიხდი, მე არავის მიზეზს არ ვაძლევ აქ იმისი, რომ თქვენ მე თავისუფლება შემიძლოდოთ. სანამ ანუ ჩემ ჯდომას და საქციელს გააკრიტიკებთ, თქვენ ჯდომებს და საქციელებს შეხედეთ, თუნდაც გუშინ როგორ ცხოვრობდით. მე არავის არაფერს არ გიშავებთ, თუ არ მოგწონთ მიბრძანდით, ეს ჩემი აზროვნება, ჩემი პირადი. და მისის მესმის რომ ანუ განუვითარებლები ხართ და ვერ იტანთ ფსიქოლოგიურად ვიღაცა რომ სწორედ ლაპარაკობს და აზროვნებს. მადლობა კრი. დავით, არ დაგიმსახურებია, ვინმე დამაფასოს ეს იგივეა. ეხლა ვიღაცას რომ მოვთხოვო, რატო არ გიყვარვარ? შენნაირ ადამიანმა რატო უნდა დამაფასოს? შენ თავს არ აფასებ. სიტყვების მარაგი არ გაქვს, უზრდელი ხარ, კულტურა არ გაქვს და როგორ უნდა მოვითხოვო ესეთი ადამიანისგან რომ დამაფასო? ეს ხო სირცხვილია და ძალიან ხმამაღალი ნათქვამი. დალაქიშვილი გიორგი. შენი ქალი არ აშენებს ოჯახს, იტოვა, მან სადაც ხარ. გიორგი დალაქიშვილი, მინდა გითხრა, რომ შენნაირი მამაკაცების გვერდზე არც ერთი ნორმალური ქალი ვერ აშენებს, კი არ, ვერ აშენებს. არჩევანი იქნება, ან ხელიდან წავიდეს, ან ოჯახიდან. და დამჯერე ოჯახიდან წავა თუ ჭკვიანია. შენ განათლებას რა უთხარე და ლოგიკას. კაი, გადი, სირცხვილია, რა საუბრობ, ვინ უნდა დაგაფასოს შენ? გიორგი, მე კიდე გიმეორებთ, მე არ ვითხოვ რომ თქვენნაირმა მამაკაცებმა დამაფასონ, როცა მე მამაკაცებს არ უწოდებ მათ. მამაკაცი მარტო ის არ არის გეცვას შარვალი და სქესით იყო განსხვავებული. პირველი მამაკაცი ხარ იქიდან რომ ხარ ზრდილობიანი და იცი ქალის ფასი. კაცმა როცა შენ ის არ იცი, იქ გოგონებთან უღარ გაქვთ პრეტენზიები, მე უზრდელია, ესეთია, ისეთია. გამარჯობა, ცისმარი. მე არაფრის თქმას არ ვაპირებ, გიორგი, მე თავიდან არ შემიძლია შენ დაბადებაში მივიღო მონაწილეობა, მაგრამ დარწმუნებული ვარ ზოგადად თქვენაირ ადამიანებში მამებს გულისხმობ, გაკეთებას თუ ვერ ესწრებოდნენ, იმედი მაქვს გაჩენას მაინც დაესწრნენ. მე იმიტომ არ ვთავდ ლაივს, რომ ვიღაცის აზრი მაინტერესებს. მე უბრალოდ ჩავრთელე ლაივი, რომ ჩემი თავი გამერთო და არა ის, რომ ვიღაც დავით ხუბლავას და დალაქიშვილი რომელი ხარ, ვიღაცა გიორგის რაღაც არამქვეყნიური აზრები მომისმინა. მაპატიეთ, მაგრამ ასეა. არ ვკითხულობ, არ მაინტერესებს. ივალა, გადავიდეთ სხვა თემაზე ახლა, თორე ხალხი მოიწვია. სადაც იყავი, სადაც ხარ იქ იყავი, შენ ოჯახს არ ცხვენ, შენგან რა ქალი უნდა დადგეს, ევროპაში გაიზარდე და ბოზი ხარ. ეგ არის თქვენი კომენტარი, მე ვიცი, მაგრამ არ ინერვიულობთ. ანუ იცით რა არის? თქვენაირი ადამიანები ზღვაზე არ შეიძლება რომ წაიყვანოთ, ხო? იმიტომ რომ ზღვაზე ყველა ცუდად ზის და ყველა ტიტველი. აი ეს თქვენ ორს გულისხმობ, ეს ძალიან მაგარი კაცები რო ხართ, აი ეს გოგოები რო თქვენზე გიждდებიან. ჰი.
კი გოჩა გისმენთ შეგიძლიათ მე არ ვიღებ რომ ლანძღავენ ყველა ადამიანს აქვს თავის აზრის გამოთქმის უფლება ის რომ თქვენ ჩემი პირდაპირობით უკმაყოფილოები ხართ ეს იმას არ ნიშნავს რომ ყველა მე მლანძღავს ჩიკლაძე გოჩა კი მესმის გოჩა შეშვებული ვარ როგორ უნდა ვთქვა 6 აგვისტოს კიდე ნიცაში ვიქნები ხო არ არის შორი ნიცა და მონაკო არც კანი ასე რომ ძალიან კარგი იქნება თუ იქნებით წარმატებულ დასვენებებს გისურვებთ თავაკანსებს დასასვენებლად კარგია მაგრამ საცხოვრებლად მე არ მომწონს მონაკო უბრალოდ სტუმრად კი ანუ მაქსიმუმ 1 კვირა მე არ მომწონს მე ცოტა 7 ადგილები მომწონს და რაღაც ნიცაც არ ვგიჟდები ისე რომ გითხრათ უბრალოდ სხვა გზა არ მაქვს სამწუხაროდ მამაკაცები აღარ დარჩა საქართველოში მანჩო ჯაკო გამარჯობა მანჩო
გიორგი დალაქიშვილი უბრალოდ მაპატიე მიგბლოკა, იმიტომ რომ მე კამერას დავწევ თუ ავწევ, შენ ვერაფერს ვერ გიშველის მაინც და უბრალოდ დედიკო ყავს ახლოს და შეგიძლია დედიკოსთან მიხვიდე. იმიტომ რომ უარს არ გეტყვის, ნამდვილად ვიცი ეგეთი რო გაგზარდა. უკვე წარმოდგენებში მაქვს დავეღალე და ძალიან ხარ გამწარებული ქართულ მამაკაცებზე გაწყენინეს? არა გიო, რას ისულელია, რას ამბობთ? რატო უნდა ვიყო ქართულ მამაკაცებზე არც გამწარებული არ ვარ? უბრალოდ ერთი ორი ადამიანი, ანუ ქართველი მამაკაცი თუ ანუ გამოვიდა ეგეთი რომ ცოტა არ მომეწონა ემათი აზროვნება და მე ჩემი აზრი გამოთქვი, ეგ იმას კიდევ მეორე არ ნიშნავს რომ ყველა ცუდები არიან. რას ისულელია? ხატია გამარჯობა. არა არ მერჩიან, უბრალოდ ცოტა ისეთი მამაკაცებიდან მოყვა პროტესტი. მე თვითონაც არ ვიცი რა პროტესტი მოყვა. ასე რომ ქართველი მამაკაცები არა მე ვერ ვიტყვი პირიქით. მე პირიქით იმედი მაქვს და მინდა რომ ეს იმედი ყოველთვის მქონდეს რომ კაცები რჩებიან საქართველოში. მამაკაცები არა, კაცები რჩებიან, ვისაც ანუ კაცობაზე აქვს პრეტენზია. უბრალოდ კიდევ მეორე გასატკენი არის ეგ რომ ქვეყანა არის ძალიან პატარა და ძალიან ბევრი არატრადიციული სქესის მატარებელი მამაკაცები და ქალბატონები არიან. ანით შიხლაძე მე მესმის შენი ეგოიზმი და შენი ზრდილობა არც ვიცი რა გითხრა, იცი, აი უნდა გაუბრაზდე, არ ვიცი. ანუ გოგონას როცა არ შეგიძლია ისაუბრო, რა ვიცი, შენი საუბრის დონე შედება გამოღებას თუ არ აღემატება, საერთოდ მომავალი გიწერია? ანუ დაიბადე ხო ხდები რისთვისაც და ცხოვრობ მაგისთვის. გიორგი გეთანხმები სრულიად, არა არ ვეკიდები, უბრალოდ არა რატომ უნდა გავეკიდო? ვერ ვიტან უზრდელ ხალხს, ხვდებით? ანუ აი ქართველებს ეგ აქვთ ცუდი უმეტესობას, რომ მიჩვეულები არიან, რომ უნდა დაეთანხმო. ხარ თანახმა, არ ხარ კი? ანუ შენი აზრის გამოთქმის უფლება არ აქვს. უნდა დაეთანხმო და ეს ნიშნავს მაგათთვის პატივისცემას. შენ რო ანუ მაგათ არ ეთანხმები და შენი აზრი ამბობდა, შეიძლება ხვდებიან რომ ის აზროვნება, შენი აზროვნება იმაზე შეიძლება ამ ცოტა მეტია, გადმოდიან აგრესიაზე, ანუ ილანძღებიან უზრდელი სიტყვებით და ასე შემდეგ. ნუ არ მაინტერესებს. გიორგი გულბანი იმედი მაქვს არის შენ მიაქცევ ისეთ უზრდილ გოგონებს ყურადღებას. ხო შეიძლება გოგო არც არის ანი ჩიხლაძეო. მე მესმის ანი შენი რაღაცების დაუკმაყოფილებლობის ამბები და ბწუხვალ. მაგრამ დამიჯერე ბედნიერებას ესე ვერ იპოვი ლაივში ვიღაცების ვითომ შენი იტყვით გამწარების. ცოტა შეიცვალე ცხოვრების სტილი და მოკრძალებული გოგონა გახდი. თუ გინდა რომ ნორმალური შანსები გქონდეს ცხოვრებაში. და ვინმე არ იფიქროს რომ ხალის რაც მიმგონი ხარ ეხლა იმ წუთში. ყველგან ეგეთი ხალხი, არა მარტო ქართულში. კი გიო, გეთანხმები, რა თქმა უნდა, ყველგან არის, უბრალოდ რა არის, იცი? საქართველო არის ძალიან პატარა. ალბათ დამეთანხმები, ხო? და აი ესეთ პატარა ქვეყანას რო აი ესეთი დიდი მაჩვენებელი აქვს და ყველაზე ცუდი იცი რა არის? თვითონ ერთმანეთი რო არ უყვართ ქართველი. ყველაზე ცუდი ჩემთვის მაინც ეგ არის.
ანუ არაფასებენ, არ უყვართ და მეტი არაფერი. და მე ანუ პრეტენზია უჩნდებათ, რატო არ გინდეთ ჩახვიდე საქართველოში და იმიტომ მე რამოდენიმე გადაცემას უყურე, თუნდაც შავკანიანი სტუდენტები, მე არ ვამბობ იმ რაღაცა გარეთ კონფლიქტს, თუნდაც გოგონას ინტერვიუ იყო ჩაწერილი, როგორ ექცევა ტაქსის მძღოლი იმის გამო, რომ იმას შავი კანი აქვს. თუნდაც აქ რომ მწერენ, რომ ეგდე იქ სადაც ხარ და ვაიმე აქ არ ჩამოხვიდე, იმიტომ რომ ევროპაში ნამყოფი, აი არ ვიცი რა. ევროპაში ნამყოფი მეძავი ჯობია, საქართველოში ცხოველებზე დავაშკაცებულ კაცებს დამიჯერეთ რა. გამწარებული შეხარაგეთ, ani უბრალოდ მაპატია უნდა მიგბლოკო, იმიტომ რომ უზრდელი ხარ და არ მსიამოვნებს უზრდელი ხალხი ცხოვრებაში. თან აქ შეიძლება იყვნენ ძალიან ბევრი არასრულწლოვნები. დიდია დიდი ჩვენი საქართველო. მე მინდა რომ უფრო დიდი იყოს საქართველო. რატო ხედავ ცუდს მე კარგი დაინახე? კარგი გულისთვის იცხოვრე და ცუდს ანუ რატო ეძებ? არა, მე ცუდს არ ვეძებ, მე ვხედავ. არასოდეს არ ვეძებ, არც ცუდს, არც კარგს. რასაც ვხედავ, იმას ვამბობ. მადლობ მამუკა, ნუ უბრალოდ ესეა. უეჭველი კახელი გოგო ხარ. არა, კახელი არ ვარ, გიორგი გიორგაძე. გიორგი გიორგაძე მე მეგობარი მყავს. ჯორჯიანელია და ის ცხოვრობს წყნეთში. მე მგონი ანუ ახლოს არის ცხეთასთან თბილისთან. მაპატი სადღაც საათ 16-17 აქვს. ხო, სვანეთში სულ მიპატიჟებიან სხვათა შორის და მომეწონა სვანების ხარე, იმიტომ რომ რაღაც სურათები გამომიგზავნეს, რაღაცები და კარგი, ანუ მაგრამ მგონია რომ იქ სულ ცივა სვანეთში და მგონია რომ მე იქიდან გამომდინარე რომ სიცივეს არ ვარ ძალიან მიჩვეული და არ მიყვარს, შეიძლება მოვუყოდე. სასიამოვნოა, მე თბილისში ვცხოვრობ. გიორგი გიორგაძე, რამდენადაც ვიცი, გიორგაძეები არის ძალიან დიდი გვარი. და ესე ვიცი, კიდე მაისურაძეები არიან დიდი გვარები, კერესელიძე და რაღაცები. მადლობა პაკო, დიდი მადლობა. ბედვერაძე, გამარჯობა გიორგი ბეღიძე. ვინა, რამდენი წლის ხარ? ნინო, გამარჯობა. იცნობს სვანი? ვინ არის? ვერ მივხვდის, ანუ სვანებზე მკითხა. არა, ესე გავიცანი, ბიჭი. დამოვიწყე, ირაკლი ქვია, მგონი ირაკლი. ზუსტად არ მა. და მაშინ ანუ ვკითხე სვანეთი დამაინტერესდა და გამომიგზავნა მაშინ ფოტოები და ძალიან მომეწონა. კარგი იყო. ანუ იქნება ვერ გაქრება. კი გიორგი, გეთანხმებით ყიმალაძე, არა სიცივე არ არის, სიგრილია, ხო, ჩემთვის ეხა სიგრილე, ეგ სიგრილე ვიცი, ეგ სიგრილეში ანუ საფრანგეთშიც წამიყვანეს გრილაო, არცივაო და მოვკვდი ისეციო და მეთქი ვაიმე, სად კვდები. ძალიან ის იყო, ალპების მხარე იყო და კი გეთანხმები, საღებელა ბალახებივით ყველგან მოდებულები ვართ. ანუ საღებელა ვერ გავიგე რა არის საღებელა. ბალახები გავიგე, ანუ ბალახი ყველგან მოდებულები ვართ.
მოდიბულები გავიგე. ანუ ყველგან ხართ, როგორც სალამ იუსეფ. სალამ. ანუ რომელი საათი ხმოვასწრებ? კი მოვასწრებ პრინციპში. ანუ მცივანა ხარ? არა, ეხლა ეს ძალიან ისეთი ნათქვამია, რომ გითხრათ, რომ მცივა და რაღაც არა. ეგეთიც არ ვარ, უბრალოდ ბოლო 2 წელი მომიწია, ანუ აქეთ ჯერ ნიცაში, მერე მონაკოში, მერე ისევ ნიცაში და ცოტა მივეჩვი ახლა ერთს. თორე ისე საფრანგეთის ჩრდილოეთში არა. ქართულადავი. ხო, ეგრე გავადის, ეგრე ვარ, ანუ ისეთ ჰავაზე ვარ გაზრდილი, რომ არ არის. ზაფხული მიყვარს. არა, სიყვარულით მომწონს. სიყვარულით ყველა პერიოდი მიყვარს, იმიტომ ყველა პერიოდს თავის რაღაც კარგი აქვს, მაგრამ ესე არა. გაჩა ეს საერთოდ არ მაინტერესებს, არ ნერვიულობ, მაგრამ დიდი მადლობა, რომ ესე ანუ გულთან მიიტანე, რომ მე ცოტა შეიძლება რაღაცას განვიცდიდე. ენა რატო გეშლება? მაპატი. მაგრამ ხო იგებ, გიო რასაც ვლაპარაკო. ნაბადი გვაქვს. ნაბადი რა არის ნაბადი? ნაბადი. მე უბრალოდ არ ვიცი, სად შეიძლება მოვძებნო ჯორჯიაში საგავარელო. გოგონახარ, მალადე შენს გამო. დიდი მადლობა ნინო. იცით რა მაინტერესებს, ანუ საქართველოში არისო რაღაც ორგანიზაციას არა ვერ ვიტყვი, ანუ ტაძრები არისო, სადაც ცხოვრობენო ქალები, დედაოებიო და იქო ძალიან მაინტერესებს როგორ აკეთებენ, არ ვიცი მართალია თუ არა, ხელით აკეთებენ თექა. მგონი სწორედ ვამბობ. აუ, რაღაც მქონდა. გაჩვენებთ. არ ვიცი, ხეს გამოჩნდება თუ არა, ესეთ რაღაცებს აკეთებენ და ხელით კეთდებაო. ხო და ძალიან ანუ მაინტერესებს როგორ კეთდება, ანუ ბესარე ინტერნეტში მომიძებნო და ვერ ვიპოვემ და მინდა რომ ანუ უყურო როგორ აკეთებენ და ვისწავლო და ძალიან მაინტერესებს ეს. ნუ ზოგადად ბევრი რაღაცები მაინტერესებს ჯორჯიაში, მაგრამ ეგ განსაკუთრებით მაინტერესებს. ეგენი ვიპოვე, სხვადასხვა ქვეყნებშიც ვიპოვე, ანუ მარტო ქართველებს არ აქვთ ძაფები როგორ აკეთებენ, ცხვრების ბუმბულისგან, თუ რა ქვია, აუ ხო მივხვდით, ბუმბული ქვია. Juin. J'ai pas compris. Juin. Juin, ça veut dire quoi? Youssouf? Baikawike. Youssouf mapete. Kartuli laibi ელაპარაკეთ ქართულად. ხო და მოკლედ მატკლი. ხო, მატკლი. მატილი ეგ არა, ეგრე რო დადის. არა, მატლი არა. თმა, ანუ ის რო აქვს, რა ქვია, ცხვრებს და ძროხებს და იმებს. ცქრის მატილი. მატილი ეგრე ქვია. ხო, ეგ.
ხო და ანუ რაღაც პატარა თებშებში დგავენ და ეგრე ხელი დაკეთებენ. არა მე ხო ვიცი ამას ვერ ვისწავლი, მაგრამ მაინც მაინტერესებს სადო. მატყლი, ვე მატყლი. ხო, ანუ ხო და სხვადასხვა ქვეყნებში ვნახე, ანუ აზიაშიც არის გავრცელებული, თურქეთშიც არის სხვათა შორის, მაგრამ უფრო აზიაში და კავკასიაში არის უმეტესად. თურქეთი მე მგონი ეგ ბოლო ის არის. არა, ირანშიც არის, ბოდიშით გატყუებთ, ირანშიც ვნახე. იმიტომ ირანელი მეგობრები მყავს გოგოები და ეგენიც მანახეს. ოღონდ მაგათ უფრო სხვანაირი რაღაც მოწყობილობები აქვთ. ხო და ანუ ეგრე მაინტერესებდა ხელით ისეთ პროფესიონალურად აკეთებენ ეგ ხალბატონები. და ეგ თექაზე ანუ ამბობენ რომ ძალიან რთული არისო. ძალიან ბევრი ენერგია ჭირდება და მაინტერესებს უბრალოდ გამომივა. არ ვიცი, მე რო იქო თავისი ფერები უნდაო, ბევრი წყალი უნდაო, ეგრე ანუ ერთი ქართველი ქალბატონი არის, გავიცანი, მოხევე არის და ეგ მასწავლიდა ხოლმე. ანუ უბრალოდ მიყვებოდა მასწავლი და არა, არ უნახებია. და ბევრ საინტერესო გიგი გამარჯობა, თბილისში ცხოვრობ. არა გიგი, არ ცხოვრობ. YouTube-ზე ნახავ მაგის კექაზე როგორ მუშაობენ. ვერ ვნახე გოჩა და თქვენ თუ მომაწვდით დიდ მადლობას გეტყვით, იმიტომ ვერ ვნახე. შეიძლება მე არ ვკრიფავ სწორედ. იუსუფ, ეხლა შეიძლება შენ გესმის ქართულად. მე შენ არ ვიცი რომელი ენის და ქვეყნის წარმომადგენელი ხარ, სავარაუდოდ თურქი. მაგრამ ფიფიფი ვერ მივხვდი რას ნიშნავს. თუ ცოტა ისი გულისხმე, არის თქვენი ქალები არიან ნაკლებები, არ ინერვიულოთ. ქართველები თუ მანდ გადმოდიან, თქვენები აქ ჩამოდიან, ასე რომ არ ინერვიულო მაგაზე. ხო და გოჩა რას გეუბნეოდით და არ ვიცი ეგ თექაც ნამუშევრებს მიგდეს მარტო YouTube-ი. ანუ იცით როგორ ანუ ასე რომ თექა ვალა აი არაფერს არ მაძლევს, ანუ გარდა ნამუშევრები როგორია. და ვერ ვხვდები. არ მანძლას სამწუხაროდ საერთოდ არ მანძლას. Огромный по изготовлению палантина с ирисом. Для его изготовления мне понадобилось 15 грамм шерсти, зеленых, фиолетовых и желтых оттенков. Шарф палантин с ручной обработкой края. Начинаю я свою работу с выкладывания листьев, которые будут казаться. Удлиненные листья ириса формирую, используя 4 оттенка зеленого.